ჩემი ოჯახი და მე სარგებლობ ჯიბის საფთიაქით, რადგან დაგროვების ფულები კარტაზე, შემდეგ შეიძლება გაიცვალოს რამე სახის ანუ ისევ აფთიაქის რაიმე საშუალებაზე, მაგალითად წამლებზე ან შამპუზე სხვადასხვა ნივთებზე. Да, и ჩვენ ადგილობრივი არ ვართ აქაური, ვარხანში ვცხოვრობთ, ვარხნის აფთიაქს სარგებლობთ. Сарგებლობა ვერსიც და არის ძალიან კარგი პირობები და მომსახურეობა ფასებიც. Аверси, чем я ужас абдиакия, газдаклеба, мусахуреба, арачеулебре. Мес багдас сиқавиас. ПСП сабтиакит. Წინვალე მომსახურეობა ძალიან კარგი გოგონები არიან, დარიგება, მომსახურება წინვალე აქვს. მე სარგებლობ ავერსის აფთიაქის, აფთიაქის მხოლოდ იმიტომ რომ პრესტიჟული. Მე სარგებლობ ფარმა დეპოტ, იმიტომ რომ იქ არის შეღავათიანი ფასები, მომსახურეობა არის ძალიან კარგი. მოიომაქ და ბესბეს კარ მიწევს მე ძირითადად აღება წამლების, მაგრამ ისეც მომწონს მომსახურეობაც და ფასი. Сарგებლობ ჯიპის საფთიაქით, მომწონს მათი მომსახურება და ფასებიც მისაღებია. Მე სარგებლობ პსპ-ში. ყველაფერი მისაღებია, ფასებია მისაღები, მომსახურეობა მისაღები. ფარმა დეპოტი, იმიტომ რომ ნაკლებ ფასებია სხვა აფთიაქებთან შედარებით და ერთი ის აქვს ცუდი, რომ ბარათებს არაკეთებს. პსპ აფთიაქით ფასს სარგებლობ. Ну, დაბალ ფასებია შედარებით.